დღეს უკვე გარკვეული ფაქტები გვაქვს. მიდის ზეწოლა საარჩევნო კომისიის წევრებზე, არის მთელი რიგი დარღვევები და ამაზე არაერთი ჩვენი წარმომადგენელი უკვე წერს განცხადებებს. ქართულმა ოცნებამ გააკეთა წარმოუდგენელი მობილიზაცია, ადმინისტრაციული რესურსის, უბნებთან დგანან გამგებლები, ხელისუფლების წარმომადგენლები ითვლიან თავიანთი მომხრეების მოსვლას. თქვენ თუ არ მოხვალთ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების მომხრეები, გამოვა რომ არჩევნებში დაიწერება მხოლოდ ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის მიერ ნაყიდი და დაშინებული ადამიანების ხმები. ჩვენ გვაქვს უზენაესი ამოცანა. ქვეყანაში იყოს სამართლიანი არჩევნები, მოქალაქეებს ჰქონდეთ თავიანთი პოლიტიკური ნების თავისუფალი გამოვლენის საშუალება და ეს უნდა იყოს ყველა პოლიტიკოსის უზენაესი მიზანი. ხდება ზეწოლები საარჩევნო კომისიის წევრებზე, ხდება გარეთ მდგომი უცხო ადამიანების მხრიდან მობილურით მოწოდება, რომ ვინ რა ნომერი შემოხაზა მაგის ჩვენება. რეალურად ხედავთ, რომ ამ გარკვეულ ამოვნებზე არამარკირებული ადამიანები 5-10 კაციანი ჯგუფები შედიან და მესამე რაც ხდება ამ მიმართულებით არის ის, რომ პირადობის მოწვევის ნომერებს იწერენ ვინ მისცა ხმა. როგორც ჩანს, დავალებაა, რომ რაც შეიძლება მეტად აუბნიონ ამომრჩეველს გზა. მე მოუწოდებ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას და უყოვნებლივ გასცეს ინსტრუქცია. ეს არის საკმაოდ ცუდი ტენდენცია, რაც არის ამ შემთხვევაში. მე ერთი თხოვნა მაქვს კიდევ ერთხელ ყველა ამომრჩეველთან, მოდით და გააკეთეთ არჩევანი. არც ერთ კითხვაზე პასუხი ამ ეგზიტ პოლებს არ გაცეთ. მილიონებია გადახდილი ამ კომპანიებისათვის. უთხარით ან არასწორი პასუხი, ან არ გაცეთ არავითარი პასუხი. თუ თქვენ ჩაერთვებით დღევანდელ დღეს არჩევნებში, აი ამ გენერალურ ბრძოლაში, ჩვენ შეგვიძლია, რომ ეს დღე დავამთავროთ გამარჯვებით. მე მინდა ყველას მოუწოდო, შემდეგი 4 წლის მანძილზე არავინ არაფერს არ თბილისელებს და არ რეგიონების მოსახლეობას არ დაგვეკითხება. ერთი დღით ქართველ ერს დაუბრუნდა ძალაუფლება და მე ყველას მოუწოდებ, მიდით საარჩევნო უბნებზე და შემოხაზეთ ნებისმიერი თქვენთვის სასურველი კანდიდატი.